ძმაო, რამ ჩამოგაგდო ასეთ დონეზე? ნუთუ შენს თავში ჩაჭიდილმა მანქანამ სრულად ჩაანაცვლა ერთგულება სიგიშით. როგორი ბავშვურია. მართლაც საცოდავად ბავშვური. ბავშვური. შენი მსოფლიოს ხალხმა დიადი გიწოდა. ჩემმა კიდევ მონა შემარგვა. რომელიც ჩვენგანი დაიბადა ცივილიზაციის სამოთხეში და აღიზარდა მამის მიერ რობოტად. რომელც ჩვენგანს მიეცა კარგად გაწვრთნილი ჯარი. რომელმაც ჩვენგანმა ჩაიბარა ძლიერი კულტურული სამეფო. რომელიც ჩვენგანი აღზრდა სამეფოს წინააღმდეგ ერთი მუჭა მშიერი მონებით. რომელიც ჩვენგანი იყო ის ბავშვი, რომელიც უჩხურთა სამეფომ დაიმონა და ტვინი სულ ნაკუწებად უქციეს. უსმინე შენს ლუდში გამოსხუბილ სულელებს, თუ როგორ გაჰყვირიან სიმამაცე და ღირსება, სიმამაცე და ღირსება, სიმამაცე და ღირსება. იცი საერთოდ ამ სიტყვების მნიშვნელობა? სიმამაცეა, როდესაც ებრძვი იმ სამეფოს, რომელიც გიმონებს. მიუხედავად იმისა, რომ მათი არმია შენსას 10,000 ჯერ აღემატება. შენ არაფერი არ იცი სიმამაცის შესახებ. ღირსება არის, როდესაც ეწინააღმდეგები ტირანს, მაშინ როდესაც სხვები ღარბას წოვენ და სუქდებიან იმ ფარისევლობით, რომელსაც ის ტირანი იძლევა. შენ არაფერი არ იცი ღირსების შესახებ. შენ ჯერ კიდევ მონა ხარ ანგრონ. წარსულის მონა. მომავლის შუქის მიმართ უსინათლო და ბრმა. სიძულვილით ზედმეტად სავსე ხარ, რომ რამე ისწავლო. შურით და სიმწნით ზედმეტად ხარ გაღრწნილი, რომ დიდებას მიაღწიო..